რატომ მივილტვით ასე სასო წარკვეთილად სიყვარულისკენ, რადგან შიგნით სადღაც თავს ცარიელად ვგრძნობთ, მარტოსულად, მაგრამ სიყვარული არ არის რაიმე, რასაც ვიღებთ, ეს არის ის, რაც ჩვენ ვართ. სიყვარულის ჭეშმარიტად გასაცემად, ჯერ საკუთარ თავში არსებულ სიცარიელეს უნდა შევწვდეთ. შიშით სავსე გონებას არ შეუძლია სიყვარული, ამბიციით, ბრალეულობით ან ამპარტავნებით გატაცებულ გონებას არ აქვს ადგილი სიყვარულისთვის. გაყოფილი გონება შეიძლება მხოლოდ მწუხარებას იცნობდეს, რადგან გაყოფა არის ტანჯვის ფესვი. სიყვარული არ არსებობს იქ, სადაც ფრაგმენტაციაა. კეთილშობილება, თანაგრძნობა და სიყვარული მხოლოდ გაერთიანებულ მდგომარეობაში იბადება. როცა შიგნით კედელი ქრება და ვხედავთ, რომ ის, რასაც ასე ძლიერ ვეძებდით, მთავარ გულში იყო ყოველთვის. ანუ საკუთარ გულში.